მანქანის გათამაშება უკვე ძალიან ახლოს არის. ეხლა ლიდერ მოტორსი ამზადებს მანქანას იმისათვის, რომ თქვენ გაგითამაშოთ. ჩემს Instagram-ზე გადმოდიხართ, ბოლო პოსტის ქვემოთ წერთ კომენტარს, რისთვის გინდათ მანქანა და მე ავარჩევ რამოდენიმე ადამიანს, ვინც უშუალოდ მიიღებს გათამაშებაში მონაწილეობას, იმიტომ რომ გათამაშება ჩატარდება ლაივში, ანუ ხალხი მოვა და ისე მიიღებს გათამაშებაში მონაწილეობას და ამიტომ ის ადამიანები, ვინც ცხოვრობენ თბილის გარეთ, შეიძლება ვერ ჩამოვიდნენ რომ მიიღონ მონაწილეობა. ამიტომ მოხდება არჩევა ონლაინად რამოდენიმე ადამიანის. პლუს ედიტორებო, გააკეთეთ ედიტები ამ ვიდეოდან და აწერეთ სახელი Xensus 5 და მიიღეთ მონაწილეობა გათამაშებაში. ზუსტად ვიდეოდან 10 დღის მერე ავარჩევ საუკეთესო ედიტებს და დავაჯილდოვებთ მათ. მადლობა, ეხლა კიდე შევდექით ვიდეოს. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ Xensus. გამარჯობა, მე კი ქიმერა. ჩემი არხის გენერალური სპონსორი არის ამბასადორი ბეტი. მადლობა რომ მეხმარება ამ მშვენიერი ვიდეოების გადაღებაში. დღეს მე და Xensusa ვაჩვენებთ ერთმანეთს 10 სასაცილო ვიდეოს და ვისაც უფრო მეტჯერ გაეცინება, ის შეასრულებს საშინელ დავალებას. ცოცხლად მიწაში დაიმარხება, სადაც მხოლოდ თავი ჩანს და რაღაცებს მოვაკლებ. ჰა და ცოცხლად მიწაში დაიმარხება. გიჟია ეს კაცი. სხვათა შორის 2-3 წლის წინ მაქვს ეგეთი ვიდეო გადაღებული ჩემს არხზე და შეგიძლიათ ნახოთ. დღეიდან ჩემი არხის სპონსორი გახდა საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტი. მომილოცავს რა, მომილოცავს. ძალიან დიდი მადლობა. არ ქონია სურვილი, როდეს თვითმფრინავის მართვა ისწავლო. არა აქვს მნიშვნელობა. პატარა, საშუალო, დიდი, უდიდესი ბოინგი. ბიჭო, სხვათა შორის ჩემი ბავშვობის ოცნება იყო, ყოველთვის მინდოდა. მართლა? კი. აღწერაში არის საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის ვებგვერდი, სადაც გადახვალ და დეტალურად შეგიძლია გაეცნო და ისწავლო მართვა უმოკლეს დროში. ვიდეო დაიდება თუ არა, აუცილებლად ვესტუმრები აღწერას და გადავალ და გავეცნობი ინფორმაციას. გაიხარე. კატაზე! უყურე კატაზე! აი, გველი გაიყვანე ბიჭო. რა ძალიან საყვარელი, მაგარი კაცი. მზად ხარ ჩემო ძო? მოიცი გავამზადო სახე. იცოდე, ერთი მიმიკაც და ვსო. ოკეი, წავიდა. ესაო სირენე გააუპატიურეს, მაგრამ რა გვარია დედას გეფიცები მართლა არ ვიცი. მაგრამ მე არა მჯერავს, როგორ შეიძლება 78 წლის ქალი გააუპატიურო, როცა ამდენი ქალები გასაუპატიურებლები არიან. ე იყო. არა, ეს ძველი ვიდეოა ძმა, ვიცოდი. ოკეი. რო რამე ხო იცი, შენც თუ გაგეღიმა, შენც გეთვლება იქ. არა, მე შენს ვიდეოზე თუ გამეღიმა. აა, ეგრე? ოკეი. წავიდა, მზად ხარ სამო? კი, დავაი. ზოგადად ჩემი გაცინება ძალიან მარტივია. А это что? ეს არ უნდა იცოდე. Перчатки. Для чего? Чтобы не испачкаться. მე შემიძლია ციცილი? უჰუ. ეს ტიპი მაგრამ მივასება. კახა მაგარი კაცი. Спасибо. ვა, საღო? საღო? ოკეი, ოკეი. ჩვენ თუ ესეთი იყავით, ძმაო, არ ვიცოდი. ამ ყველაფერზე მეცნებაო. ბიჭო, არა, ყველაფერზე მეცნიება. მართლა ანუ. მაგრამ ნუ თავს ვიკავებ რა. წავიდა მეორე ვიდეო. საყვარელი კაცი. ნახე რა დღე არის. ოპა. კაი რა ბიჭო. მე ეგეთები უფრო მეცოდება, მაგრამ შენ სიცილზე მეცინება. ეგრე არ უნდა იყოსო. რა გავაკეთო ძმა, შემთხვევა ხდება ესეთი რაღაცები. მე მითხრეს რომ შენ ესეთ ვიდეოებზე გეცინება პირიქით. ვინ მოგეწოდა ეგ ინფორმაცია რა? მოკლედ მე შენი იუმორის გრძნობა არ ვიცი რა ვიდეოებზე. უკვე ბიჭო მე მგონი გეცინება. მე მგონი მეცინება. კაი, დავაი. მეორე ვიდეო ქიმერას. წავიდეთ. აუ მაგას გაიგებ ეს ვიდეოებს. ახ, შენ მე ვიცოდი. კიდე რა ხდება? Спасибо. აა ეგეც ჩემი ერთი ქულა ძმაო. აუ ბიჭო ვიცოდი. არა და ვიცოდი ეგეთი რაღაც რომ მოხდება. მზად ხარ? დავაი, წავიდა. მე ვიდენ სიმონ ზაუდელები ვიჩხუბუბოთო სიმ და შენ ძმობას პიცა იმდენი იქ აქანა ჩემმა ძმაკაცმა და იმდენი სიტყვა დახარჯა გოუშვით იმენა ბიჭებს სახლში. ბედობა დღეს მე ვუთხარი ჩხუბს არ დევიბედებ ძმაო და თუ გინდა ჩხუბი წაიდე ეგეთი ჩხუბი ნიკიაზე მე ვუთხარი ესე ჩემ რაღა აქანა ჩხუბო ვარ თქვა უაზეხ. ძალიან კარგად მივდივართ, ქიმერ, მე მგონი დაისჯები პაწაწუნა. ეხა ისეთი ვიდეოები მაქვს აუ გამზადებული. თან რა დასჯა გელოდება, რა დასჯა გელოდება. იქნებ შენასრულებ სასჯელს. ნახოთ, ნახოთ, მიდი, აი ეხა მე არ გავიცი. აი ეხა მე ვეცდები, არ გავიცი. დასჯას უფრო სწორად. А ты говорил, что я наркоман, и у меня ничего не получится. აუ ჩემი აუ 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 ამაზე უიჭველი რა გაიცინე. აუ კაი, ამაზე ყველას გაეცინე. ეგა 2-2 ძმაო. აუ აზე ხარ ტიპი რა კაიფში იყო. კაიფი ძალიან ცუდია ხალხო რა. ნარკოტიკები ძალიან ცუდია. ღუპავს ადამიანებს და ცხოვრებაში არც კი გაიფიქრებს. ოკეი, წავიდა. უყურე, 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 უყურე. აუ, ბიჭო, საყვარელი კაცია. ეს უეჭველი ჩვენც უნდა გავაკეთოთ, ძმაო. ქიმერ. აუ. წავედით? წავედით. აი ეს ნახეთ მეგობრებო თქვენ ეხლა. კაი იყო მე მგონი, ხო? ძალიან კაი იყო, მაგრამ ვიგაიფ. სო ეს მესამედ გაიცინე. 4 ვიდეო და სამჯერ გაიცინე ბიჭო, არა. Hi guys, I'm sorry. ფოტოგრაფი ხო ვიცი? You look wonderful. I am a street photographer. Can I take a picture of you? Yes, let's go. Thank you. არ მეცინა, ძმაო, მე ესეთ რაღაცეებზე არ მეცინა. აუ, ეს არა, არ გამეცინა რა, გავაკეთე. რას ანუ რას ითხოვ, რატო შეუერთდი ამ აქციას? არ მომეცინა. ეხა შენ ჩვენ ხო იცით რომ Facebook-ზე ვართ. ჩემი კაი. არ გაგეცინა? იზი, ეს ძალიან იზი იყო. ბიჭო, ქართული ვიდეოები არის სარისკო, იმიტომ რომ ყველა ვიცი თითქოს. სად ხარ? სოფელში ჩამოვედი, მაგრამ მანქანა გამიფუჭდა. არა და მარტო ვარ სახლში. სიცილი იყო ძმა. სიცილი იყო, კი. აუ, ჩემი თავი გამახსენდა უშბაზე რომ მივდიოდი. ოხ. აუ, ძალიან ცხელა. როგორი გარბოდა? უყურე პროსტა ეხა უყურე, ამას უყურე როგორი გარბის. აი ეს აღარ ითვლება. როგორ არ ითვლება, მეორედ მაყურებ. აი პროსტა გეხვეწები უყურე როგორ გარბის. ტატო ყველაფერი გაიწ. ეს არ ითვლება. აი ითვლება უნდა ვა. აუ, ამაზე მაგრამ კაი. აუ, იმენა კომპიუტერი გაიკეთე მე მგონი. აი ამაზე ეს გაქვს ნანახი? არა. ვაიმე! ვაიმე, ბიჭო, ის ხო იცი ტორეტოს სინდრომი რო არის? ხო. ვითომ ეგ სჭირს რა. ეხა უყურე, უყურე. უყურე. Igual, 0, 1. 0, 3 8 და ნახე, ნახე. ისე უკვე გაგეცინა, მაგრამ უყურე. ბიჭო, შენ ჯოჯოხეთში გინდა გამიშვა თუ რა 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 ვითომ აი ბიჭო. უყურე. Okay, let's go. ბიჭო, ამას დამუღამებული აქვს რა პონტში უჩერდება. უტყდება რომ უთხრას არ მინდა რა. ეხლა ნახე. რა ეს? აუ ეს ძალიან ჩაიშვა. არა, ვიდეოს იმხელა იყო, ფიზიკურად ვერ გავძლებდი ძმა. აუ ანუ ექვსჯერ. ეხლა ჩემი დროა. ცო. Got this mat off of TikTok because I saw some guy that was like enjoying it too much. So we're gonna try it. All right, I want to try it. აუ, ეს რომ ნახე, იმენა ვერ გავჩერდი. აუ, ძალიან კაი ვიდეოები გვაქვს არჩეული, ძმაო. Вот у нас два мальчика катаются, не один. Да, киселётик? ეგ იყო ეხა ძმა. არა, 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 ძმაო, არა, არ გამცინებია. გადაზღვრე! Да, киселётик? კაცი ბიჭო, კაცი გავანერე. Один, да, киселётик? ბიჭო. შენ რეაქციებზე უფრო მეჩნდება, მე არა კაცი ვიყო ძმაო. დავაი, დავაი, ეგეთ ნოტაზე იყავი ძმაო, ეგეთ ნოტაზე იყავი. წავიდა. ეს კაკოს ვიდეოში რო იყო, ის გაიჩნდა. აუ, რა ბიჭო. მაგარ ჩელენჯს გეტყვი ძმაო. წამო და ინდოეთში ეგეთი ტიპის გავჭამოთ რამე. რატო წევხართ ევაკუატორზე ბატონო? რატო გადაყავთ საჯარიმოზე? არ ვიცი ქალბატონო, დიდხმაზე გამეკუა და პროჭი მიაქვთ ექსპერტიზაზე. მითხრეს 10 დღეში გაასაჩივრევ. არა? არა. ეს რა იყო ეხა ძმა? რა იყო? ვიდეო იყო ჩვეულებრივი, სასაცილო ვიდეო. მოგეწონა ეხა შენი ეს ქმედება? რავი, ვიდეოში მოგიწვიე. ერთი წუთი ძმა, ვიდეოში მოგიწვიე. პატივი გეცი. იმიტომ რომ ხალხმა მთხოვა და ესეთ რაღაცას მიკეთებ. აი ეს არის ხალხო თქვენი ქიმერა. ბიჭო, რას აი ეს თუ ამოუჭრა, ეს თუ ამოუჭრა ნახავ ძმა. ხალხი რატო ამას არ ამოუჭრი უნამუსო ვიყო ძმა. შენ ხარ უზრდელი. უზრდელი. ვინ არის ბიჭო? TikTok-ზე ხო იცი ჩხუბები რო ხდება ხოლმე, ხო? აი იმენა მარტივად რაღაცეებზე რო აიჭრებიან ხოლმე რა. ეხა ხო, მინახავს ხოლმე. ხო გინ არა ეხა ანუ დავცხოთ ხო ანუ. ანუ აი ძალიან მარტივად აი უყურეთ TikTok-ზე როგორ ხდება ზოგადად რა ანუ. ბიჭო აი ეს ვიდეო რატო ჩამისვი? ჯერ ეს ერთი ჩემ სახლში ტონს ნუ მიწევ, კაიე? რა ბიჭო ანუ მარტო ვართ სახლში, მერე რა? მარტო ვართ რას ქვია? ჯერ ეს ერთი ჩემი სახლია ეს ბიჭო და რასაც მინდა. ანუ რო დგები რა შვები ვითომ? აქ ჩემი წესებია ძმა. წამო ერთი აბა ჩემი რამდენი ნახვა დავდეთ? 2 მილიონზე მეტი ნახვა დავდეთ. 2 მილიონზე მეტი ნახვა დავდეთ ერთ დღეში, დღენახევარში, ორ დღეში სადღაც მაქსიმუმ რა. ჩვენ ამით გვინდოდა გვეჩვენებინა უბრალოდ რამდენად მარტივი არის კონფლიქტზე აწყობილი კონტენტი. ამიტომ უბრალოდ გვინდოდა გვეჩვენებინა თქვენთვის ხალხო, რომ ნუ დაიჭერთ ხოლმე მხარეებს, ან ერთის, ან მეორის, იმიტომ რომ არასდროს არ იცით სინამდვილეში რა ხდება. ხო ეგრეა? კი, ესე მარტივად არ უნდა დაიჯეროთ რა, ჯერ უნდა გაერკვეთ სიტუაციაში. ამიტომ ხო, ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა რა მარტივი არის დადგმა რაღაცეების რა. ხო და სულ ეს იყო რა და ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, რომ მოგვიწია ამის გაკეთება, მაგრამ ჩემი აზრით საინტერესო ექსპერიენსი იყო რა. ხო ეგრე? და პირადად ჩემგანაც დიდი ბოდიში. ბოდიშს გიხდით ორივე რა. ხო, ქუჩაში მეკითხება. ეხლა რაღაც გამართლებას ავით გამოდის დედიკოსთან რო დგანან და კი. ჩავთვალოთ ეგრე არის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ვემხრობით თქვენს მოსაზრებებს, აზრებს და ზოგადად თქვენთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს რა. შევრიგდით? რა ხდება ძმა? გაგეცინდა ძმაო, გაგეცინდა. ხო, მაგრამ რა ხდება? არ ვიცი. ხალხო, რო დაგვიწეროთ, რისი ვარჯიშია ეს? ქიმერას რა ვიდეოები აქვს ჩაგდებული? რას შევჭამდი? მაკარონს. მეშინია მაკარონის. ეს ტიპია ხო მაკარონის რო? ეს რაღაცნაირია მოგწვე და არ მიყვარს. A few moments later. რა იცით 25 თებერვლის შესახებ? უღალატაო ბიჭო. ნარუტო ჩაუტარა. რა შენი ბოლო ვიდეო. About a pay these parking tickets. Hey, bro, chill, man. If I wanted them tight, I would have tightened them up. Hey, that dude tripping, bro. ოკეი. აი. ვერ დაამუღამე? კი, დავამუღამე. მოიცა, ეხლა წავაგე? წააგე და გიწევს დაჟდის შესრულება. მეგობრებო, დაალაიქეთ აუცილებლად, დააკომენტარეთ. ჩვენ კიდე წავედით, შევასრულოთ დაჟა ჩემო ძმაო. დავაი, let's go. აქვე რომ მითხრა რა დასჯა ჭირა. არა, არა, ნახავ, ნახავ. ნახავ. კაი, წავედით. წავედით. ბიჭო, არა, თვას და წვენს და არა მხოლოდ, რავი, კარგად. კი, გავლამაზდით, გამოვიწკიპეთ. შენ მზად ხარ, ჩემო ძმაო? მზად ვართ, ავიშვით? წავედით. და ჩვენ გავჩნდით სად, ქიმერ? იქ, სადაც უნდა დაგმარხო. ჩემ სასაფლაოზე? ქიმერამ დაიმარხება აქ ერთი საათით. მაგრამ ეს იქნება ყველაზე დიდი ერთი საათი მის ცხოვრებაში. მზად ხარ? რო გეთქვა, არ გახსოვდი. ჩავიდა ჩვენი ძმა დაჯექი მან. მგონი ძალიან ღრმა არის და პირში შემივა. ბიჭო, ქვებს ნუ დამაყრე, მწვავად. თან ზედ ფეხზე მაყრე. სულ ქვებია რა გავაკეთო. აუ. ამიქენი ამ ახალგაზრდა კაცს. ოჰ, ძალიან მაწובה და მარცხენა ხელზე მაქვს ქვა ჩამოგდებული. არა, სუნთქვა მართლა ძალიან გიჭირს. აუ, ვერ მოძრაობ შიგნით და თან ხელი ფეთქავს. რა ვიცი, მო რა, ერთ საათი აქ როგორ გავძლებ არ ვიცი. მოკლედ, რამდენსაც გაძლებს ვნახოთ რა, ქიმერა. ეხლა თუ ცუდად გახდა ადამიანი, მე ვიცი როგორი ტკივილიცაა. საათნახევარი გავძელი ძლივს. არ ვიცი ქიმერ როგორ გაუძლებს. მართლა რთულია რა. ტკივნეულია, ხო? კი, ტკივნეულია და გაწובה სულ. დროს გავუშვებთ ეხლა და ერთი საათი თუ გაძლებ, გაძლებ. წყალს მომიტან, ხო? წყალსაც მოგიტან. თავს არ მომოკლევინებ. არა. თავზე შემომევლები? კი. წამზომი გავუშვი. ეხლა არის ზუსტად 14:37. აა, ნახე როგორ მივლის. ჩემი კეთილი კაცი კი დამარხა, მაგრამ გულით მართლა კაი ადამიანია. ჯერ იცი რამდენი ხანია გასული? რამდენი? 38 წამი. ანუ მე უნდა დავჩილავდი აქ. ჩვენ წავალთ მანქანით და მოვალთ რა ერთ 15 წუთში. კაი ძმა. წავედით. გამძლეობა ეს არა, უფრო ტკივილის ატანაზე არის, იმიტომ რომ ეს მიწა რო გაწובה ძალიან მძიმე არის და სუნთქვითაც გიწევს. აი ნახეთ. ძალის დატანება რა. რატომ მგონია რომ რო ხა მოვა თავს მაჭვავს. რაღაცა ეგეთ ფიქრებში ვარ. წესი არა დამალევინე. აუ ეგ ნაყინი, მაგრამ ებოს. პირველი დასჯა გვაქვს მოფიქრებული შემდეგი. ეხლა ნახავთ. თავზე უნდა ჩამომახო და ცეცხლი არ ხო? აი ხა ეს თავზე დამაფარე. ნაჭამია? ცოტა შეგეშინდეს. რო ცოტა შემეშინდეს, წეღან ჩავიჯვი ძმაო. სუნი დადგა. მახარჯობს. ძმა მიწას ჩამს, რომ მერე პაკრიშკა დამოდი თავზე და მერე გველი შემომახვია კისერს. არა, არა, არა. ყოფილიყო პაკრიშკა თამაშობდა. არ ძალიან საყვარელი, მაგარი კაცია. მაგარი ქალია. ქმარი ხო არ ყავს? არა. გველი არ ამოყავს და პაკრიშკას დარჩენილი ხუთი წუთი ქიმერა გაატარებს აი ესე დახურულ სივრცეში ერთი ერთზე დამარხული გველთან ერთად. ბიჭო, პირთან არის გველი. წეღან ტუჩებზე შემეხო. მგონი დავევა ასე და რაღაცა უნდა ჩემგან, არ ვიცი. კარგი, მოდი ეყოფა რა, ანუ გული არ მიძლებს, მოდი. ქიმერ. ხო. როგორ ხარ? აუ, გამიშვი ძმაო აქედან ცუდათა ვარ. შენი აზრით რამდენი ხანია გასული ქიმერ? 40 წუთი? ზუსტად. მე ვფიქრობ, რომ ქიმერამ 10-იანზე შეასრულა ეს დავალება. ჩაარტყი ქიმერ, აუიო, ჩაარტყი. აა. დავაი, თუ შეძლებ, აბა. აა. ვიცი, შექმები დამრჩა შიგნით. ოუ, რა ვიცი. შექმები დამრჩა. აუ, ეს თავისუფლად არ მიგრძნია თავი. ვაფშე ყველაფერს ვპატიობ, ძმაო. იმენა ჩილტივით ვარ. ძალიან დიდი მადლობა ქიმერ. ნაცვალე მადლობა მოწვევისთვის პირიქით და მოდი ავიდეთ 25000 ლაიქზე რა უმეტეს. 25000 ლაიქი, ოკეი და შემდეგი ნაწილი დაიდება ქიმერასთან ერთად აუცილებლად და ზუსტად ერთ კვირაში დაიდება ვიდეო, სადაც 10 იუთუბერი იმალება ჯინო პარადაისში, მე და ანდრია კიდე მათ ვეწევთ. ქიმერას არხი არის აღწერაში, აუცილებლად გამოიწეროთ ამ ოქრო ადამიანის არხი. ძმაო, დაო, მაყურებელო, ვიყოთ.